გამარჯობა. დღეს მინდა გესაუბროთ მეიქაპზე, როგორც ერთგვარ კუნალობაზე, ბრჭყალებში რა თქმა უნდა, უფრო მედიტაციაზე, დრო რომელიც მეკუთვნის მე. დღის მონაკვეთი რომელიც სრულად ჩემია, ჩემი ფიქრების, ემოციების, განწყობების. დრო სადაც მე შემიძლია ჩემს თავს მოვუსმინო, შემიძლია მას ვესაუბრო. დავსვა კითხვები, ან სულაც აქამდე დასმულ კითხვებზე გავცე პასუხი, რომელიც ღრმად არის ჩემში ჩამარხული, სადღაც შიგნით ძალიან ღრმად, უფრო დრამატულიც რა ვიყო ვიტყვი ბნელ კუნჭულებში, მაგრამ არ მეძლეოდა საშუალება რომ პასუხი გამეცა და დღის ეს მონაკვეთი ზუსტად ამის საშუალებას მაძლევს. შემიძლია უბრალოდ არაფერზეც ვფიქრო, ანუ სრულიად თავისუფალი ვარ ამით იმის თქმა მსურს. შემიძლია როგორც მე მინდა ისე ავითვისო ეს დრო. ჩემც ვკითხავთ, რატომ მიყვარს ეს პროცედურა ასე ძალიან, ისედაც ლამაზი ვარ, ნატურალიზმის ჯობს. უფრო კრიტიკულებიც ყოფილან კი ზოგჯერ შეფასებაში, მაგრამ ეს მაინც არ მოქმედებს ჩემზე და არც აგრესიას არ იწვევს, არც პროტესტს, თუმცა ადრე უფრო გულზომ ხვდებოდა და მწყინდა, მაგრამ ჩემი პასუხი არის ყოველთვის ძალიან მარტივი და გულახდილი. მე ეს მაბედნიერებს. რამოდენიმე წლის წინ იგივე დამოკიდებულება მქონდა ლაშქრობაზე, ბუნებაში სიარულზე, კავის გაშლაზე, გულაღმა ბალახებში წოლაზე. არ ვიცი, ბუნებასთან სიახლოვეზე ჩიტების ჭიკჭიკი, ჰაერის სიო, წყლის ხმა. ფანტასტიკური ადგილი იყო სამედიტაციოდ, განმარტოებისთვის საკუთარ თავთან დარჩენა. ასეთი ტკბილი და ასეთი თბილი მე მგონი არასდროს არ ყოფილა. მაგრამ ყოველთვის ბუნებაში სიარული ესეთი მარტივი ნამდვილად არ არის, მაგრამ დრო გავიდა თითქოს ჩემი თავშესაფარი ვიპოვე აი ამ პროცესში. ანუ როდესაც ვიკეთებ მაკიაჟს, ერთგვარ მედიტაციაში ვარდები, გავდივარ საერთოდ ამ სამყაროდან და როგორც ვთქვი, უბრალოდ ჩემს ფიქრებთან, ჩემს აზრებთან ვარ მარტო. და ეს სიმარტოვე მაძლევს იმის საშუალებას, რომ მე ვიყო მე, რომ ჩემ თავთან მე ვიყო გულახდილი და არ ვითამაშო. ეს არის ძალიან მცირე, რაც შემეძლო ამ ყველაფერზე მეთქვა. ბოლოს ვიტყვი იმას, რომ არ აქვს მნიშვნელობა, რა იქნება ინსტრუმენტი თუ აქტივობა, რათა ჩვენს თავთან დავრჩეთ მარტო და მასთან დავამყაროთ კომუნიკაცია. მთავარია ეს, ჩვენ გვაბედნიერებდეს და დღის განმავლობაში 10 წუთი მაინც ვიყოთ ის უნიკალური ადამიანები, ქმნილებები, რომლის მსგავსიც სხვა მეორე გალაქტიკაში არ არის. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებულ დღეს, კვირას, თვეს და ცხოვრებას დროებით.